დიდი ხანი არ გამოვაჩინე კადრი, რადგან არ ვიცი რა იქნება YouTube-ი რაც მიზავს, მაგრამ ეს არის ჩემთვის უძლიერესი ფილმი. ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. მანდარინები. არ ვიცი საიდან მოეპრიანა დილა ადრიან გადის რუსთავი 2-ზე. აა, არ იქნება დილა ადრია, გადახვეული იქნება. ხო. ეხლა რა ხდება? აა 15 რო აკლია 10-ს უნდა წავიდე ბაზრობაზე. მართალია გუშინ უფრო კაი ამინდი იყო გუშინ რო დავსულიყავი. ვითომ წვიმდა და გუშინ არ წავედი მეთქი ხვალე, მაგრამ უარესია, ქარიც არის, წვიმათ არის ყველაფერი, მაგრამ ვერ გადავდებ. ვერ გადავდებ რა რაღაცები ნა ვიყიდო. მინდა. თან რო ვიცი რომ დღეს გამოცდები აქვთ და ანუ მალე არ მოვლენ და რაღაც, ანუ წავალოთ ვთ ვიყიდი, მოვალ საჭმელსაც გავაკეთებ და რაღაცეებ. ამასობაში ცოტა მივალაგ მოვალაგებ. ისე მაინც რაღაცეებს. აი ეს რა კარგი არის. პასკა, ყოველ დილით. ანდა თუ არა შეჭამე. როგორ არ შეჭამე? ჟენ ვერ დაჭამე დილაობი. ეხა ეს ყველაფერს ავალაგებ. თან ჩავიცმევ. არ ვიცი, რა ჩავიცო ფეხზე. ცოტა აზრზე მოვიყვან თავს. გემოვიპრანჭები წვიმს ხალხნოსად მივდივარ. არა უშავი ხო გადაფარებულში ნოვიარო და არ გამო ისეთ დროს გამოვალდრო ზუსტად ვიცოდე რომ არ შეტყა გამოივლის. ე კიდე ვიცი ზუსტად, ხო და ამიტომ ეხლა დაბლა ჩავალ ნაწილ რაღაცებს ჩავიტა ნაგავს და ამ ოლუცოდ გადავიცმე, არ ვიცი რას ჩავიცმე, მაგრამ მაინც. გუშინ ბოლომდე მორჩი საროჭკები, სუსუ მორჩი დღეს სავარაუდოდ ერთ საათს მომიტანენ და მაგით მთავრდება ყველაფერი. რა ბლე რა აქ? არა და 3-ვე ანთია. არა ძალიან ბნელა. ჯერ 11 საათზე რომ მორჩი საროჭი, ახლა ინდეს ვილაპარაკებ, 15 რომ დააკლება 10 ძალიან მალ და ვერც ვერ გავაკეთე. პირველი შეწავედი ერთი წუთხაჭა. ხო და უცბად ვიტყვი და წევალ. ამ 11-ის ნახევარი იყო რომ საროჭკა დავამთავრე და მორჩა, სიო მეუთხარი უთო და იმის ჯანი, იმის თანა საუთოებელი მქონდა სურათი ჩავაგდებ, არ წავი შე Facebook-ზეც დავდე სურათი როგორი საუთოებელი მქონდა. მეთქი შანსი არაი, ამას უნდა მიმხედო. ეს არის ისა და ამ სამხატე. ერთი გავატანე იოანეს სკოლაში და ეს არის ბოლო. ხო და აა ეს საროჭკაც მოვიდა და ისეთი ნახატი იყო, რომელსაც მალე მორჩებოდი და სინამდვილეში რომ მეგონა რომ სადაც იგი 40 წუთი მომდებოდა, 1 საათი და 20 წუთი მომდ. ძალიან არ გავშლი. რადგან აი სუ ეს არის ესეთი რაღაც. და ვიზუალურად უფრო მუქია იცოდეთ რა, ანუ კამერაში არ ჩანს ის. ამლაკის სუნი მიყვარს. აი ეს ლაკი. ერთი წამით მოვიტანო. არის ყველაზე კარგი. ანუ ამ ამბავში რა. აი ესე აი ამ ხელა ვიყიდე მე 6 ლარად სამგოშთ. ესეც 6 ლარი ღირა? კი, პატარა. მაგრამ ამ ლაკს რა აქვს კარგი, იცი? ეს არის 8 ხავ. და აი სველი ეფე, ანუ გუაში რო შრება ხო, ისეთი მუქი არ არის. და ამას 8 ხავ მუქდება და იგივე შრება. ე გაკაი. უბრალოდ ცოტა. ხო და ერთი სიტყვით, უცბად ვიტყვი. ესეც მივხატე, მოვხატე 12 ეკლა 20 წუთი რომ მორჩი. მეთქი ვსიო, ვიწებ საუთოს. ეხლა ვერაფერ თუ რა ვთავდი, ანუ ლაშის კომპიუტერში არითვება ფილმები, იტო რაღაცა სხვა დაცვაზე ყავ გადაყვანილი და არითვება საიტები. ხო და ჩემსაში ირთვება პატარა კომპიუტერში და ვერაფერ თუ რა ვთავდი, თურმე შემეშალა Google-ით უნდა შეხვიდი, მე შევდიოდი Mozilla-თი. მაგი ბრაუზერით და ვერაფ მე მივყი კალუჟეტი რა იმით. ჩავთე ყველაზე ძალიან მიყვარს. თურქული ფილმია, სერიალი არ ჩემი. ო, ის მოვჭი, დაქირავებული სიყვარული მომწონს. ა, საროჭკებიც მოვჭი, ისიც მოვჭი. ა ვეძებდი თურქულ ფილმს და ვერ სახელი არ მახსოვდა, მაგრამ ერთი მსახიობი მახსოვდა, ვინც იყო და ვერ აპოულობდი. მე ისე ტელეფონი უფრო ეგეთ რაღაცებისთვის სწრაფია რა და აა მოძებნე
მე და შენ შორის. ასე ქვია ფილმს. უზომოდ მიყვარს. ჩავრთე ეს ფილმი. ანუ ვაპირებდი რომ ის ფილმი ჩამერთა ცეცხლი და წყალი. თუ წყალი და ცეცხლი. თურქული ფილმია, ეგეც უმაგრესი ფილმია ეს. გვარების და ჯახების თემა როა და სისხლის აღების და რაღაცა, მაგრამ ძალიან მაგარი, ვისაც ნანახი გაქვთ, ვისაც არ გინახიათ, უყურეთ, ძალიან მაგარი, ძალიან ემოციური და ძალიან кай ფილმი. მაგას ობაში შემოვაუთო, ხალხო, რა მინდოდა მე თქვა მოდენა გაგას, მე გენ და მენახები და აჰა. ოღონდ ისე დავაუთოე, რომ მოვიდეთ, გამიადვილდეს დალაგება. ლაშასი, თეთრეული, ბარბარესი, იოანესი, ჩემი, ნინიკოსები, ყველაზე ბევრი ნინოსები. და წარმოიდგინეთ, რაღაცები შევალაგე, რა გავანახევრე, აი ეს მაიკები, აი იგი დავალაგე კიდე სულ შეზაკიდე. და შეხედეთ. შეხედეთ კიდე რამდენი. ადრესა მოვრჩე, სულ უნდა მოვრჩე, არ არსებობს. აი ეს. დღეს აქვს ბავშვებს, წავე, წადი, ადე, ქალო, რა გაგანებ და რომელი საათია? ფაიმე 25 წუთია, წიწილაც უნდა გამოუშო. ისიც ქათამიცა, ისიც ესეცა და დაშმდა წავიდე. თან ისე უნდა წავიდე, რომ არაფერ დამავიწყდეს. ხო და აჰა, ესე. გავიქეცი ხოლმე და მოვალი და მალე მოვალ. ჩემო ცხოვრება, წავედით, გავიქეცით. ხანხნემ. წამო ჩემო სიხარული, წამო ჩემო ღიპუც. ой, მე ბოტა და ბავშვია დამჭეს. ფეხები და ხედა. კაფაჩა. ბეტანა ფეფუკები აქვს. მე ჩემო ლამაზო, შედი შენ ქოხში. მედი ჩემო სიხარ. გამომიდა, გამომიდა. ასა და ფურცელი გაჩა. მაგრამ ჯათაფას. აჰა. ვაის ნა ხო ციტილები ხარ ასველდებიან? არა. ესეც გამოწეული მაქვს. გავიქეცით. გავიქეცით მანა დაიქეცი. ყველაზე ცუდი მომენტი რომ უნდა ნახო ფული 9-ში. წვიმს, ქორ გარბიდა. რა თქვით? მოვალთ დავლევთ ანტიბიოტიკებს, მოჩა. გავიქეცით. გავიქეცით, გაგვასწრო, დაგოქა, დაგოქა. აკაცია. რამდენი ჭამდით ბავშვობაში ამას? მე მაგრად ვიყავდა ამის ყვავილი. ვეფარები მაღაზიასთან მაშუტ კარაჩანს. ახეთ მზე. უნდა და არ უნდა თან გამოსვლა მზეს. არც მაშუტკას. ყვითელი მაშუტა მოდის. წავით. ვეძებ ფუტკრის ფორმას. ანტოსთვის. მამალი ფუტკრის ფორმას ვერ აპოულობ, დედლები არის. აი ვე. ბახში არის ბზიკი. ხო და. დედალი ფუტკრები არიან, ბლომად. ბზიკს ვერ აპოულობ. ბზიკუნიას. დაუბარდება ვიღაცას, ვიღაცას. თამოეს რო უყიდოთ. რა ვიცი? უი, აბა იქნება ხი იყოს. ყველაზე მაგრად, რა არის ყველაზე მაგარიცი? ანუ ეუბნები რომ გინდა ფუტკრის ფორმა. მაქვს, მოდიო, მივედი გამიხარდი. ის არ მინდა გოგოს კაბა არ მინდა ბიჭის. აი მაქვს. ბეტმინდა სპაიდერმენი. ფუტკარი სადაა? სადაა ფუტკა? არა, შუა ეს ვაკვატეს წაიღებო. კარგებია. მინატი. უკეთეს შანსი ასე ქვევი და უყვები თუ არის არის, თუ არ არის? არ არის. მოკეთ. ამალი ფუტკარი ვერ მშოვი. არ სადა რა. აი ვარკეთილში ყველა მე ვაზიურები მომქონდა ყველა ვარიანტი ვარკეთილში იქნება. ოღონდ ქირით. ეხლა ნაჭრებში მივიდეთ. ვიყიდო რამე.
ნახოთ. და რაღაც ერთი ორი რაღაც რაღაც მიჩვენა და გავიქცევი. ძალიან მაგრად დაწვიმდა. ძალიან მაგრად. ისო მიშოებია. ხელი მიყვეკი. ხო და მე ხო ქურგას არ ვატარებ ხოლმე. ბარბარი სუკიდე. ფერული გამჭვირვალეები როა. და ცეკვაზე ხომ და რაღაცა ის. ძველი რაცა გვაქვს შუაში თავში ის არის. სადაც უნდა დაიჭიროს იქა გაბრდგული. ხო და გარეთ რო გავალ მარშრუტასთან თუ გაწვიმდება ამას გავშლი. მე მგონი იქ უნდა გადავიდე. გასვლისას აქეთ ამ ხარისაც შევავლებ. ზიგფუტკარის ფორმას თვალს და გავალ. რომელი საათია? 42 წუთია. სამ წუთში გამოვა, მაქსიმუმ 15 წუთი მაქვს დრო. ასე რომ შეგვიძლია აქეთაც დავათვალოთ და წავედ. ძირითადად რაც მინდოდა, თუ არ დამავიწყო ვიყიდე. სამნაირი ნაჭერი ვიყიდე. აბა ხა ზიკის ფორმას დაუყარავდი. აკაც შევიჩნევია ხოლმე რაღაცა სკავსი რაღაცები უბრალოდ მახსოვს და რაც იაბა რამის ყვითელი და შავიანი ის ვიყიდე ნაჭი უცბად შარვალს გადაუყვანწავდით თაბო ნახოთ აკაც და გავიდეთ კაი აქ წვიმა არ გაწუხებს ჩამოფარებულია და არ გაწვიმს ხო, მარტო გეტრები რომ უყიდოთ ბზიკისაგე. ეს ის ფარა ბიცო. არ არის. ანუ მამალ მოფუტკამა და დააშავა. და, სადო არ არის? იონი შარვალია, თავფიქრობ რომელიმეს ფეხსაცმელები მინდოდა ნინოსთვის, მაგრამ სუპინატორები დამავიწყდა და ისევე როყიდი სუპინატორი თუ უყიდო და ამიტომ რომელიმე დღისით იმას ვიზავ. წამოვიღებ სუპინატორს და წამოვალ. აუ რა წვიმს. წვიმასავით არის. და თაგასველებს ხოლგად შეიძლება, მაგრამ არ შეიძლება. იმიტომ რომ ამებში იკება მაღლა. ფუტკრის ფორმა მოსგანა. ვერ ვიპოვე, ვერ ვიშოვე. ბიჭისა თორე გოგოს ქვეყანა. აი ეს ისე გამოვიდო, ხო აღარა მეხსება, მოიცა. ხოლე თაქ არ ამნახოთ რა, მოიცა კაც ვერ დაბეტაკო. შენ გაზდა გახარებას. ეხლა უნდა მოასწროს წასვლა სახლში. და კისერდება და ხოლმე. რადგან საჭველიც არა მაგ აკეთებული ხარ, სადადი ხრა ხელა ხარ. და ბაზრობა აგიდა. აგიტყდა. და ისა, ყველაზე მთავარი. საჭველიც ჩემი მაგასწორებული მარტო. ხოასე. თავარია ადრე მოვედი. ადრე რა არ გამასწრებს რა. ეხლა გამოივლის. რომელი საათია? ბრუციანო დაიხე. ეხლა გამოვიდა. ეს 15 წუთი მომიწევს. დგომა. ეხლა ხო ვიცი გამახსენდება რამეა რა. დიდი ვარჯი. გუშინ იქიდან გამოწერილი ნივთები ჩამოუვიდა მაიერში. ჩემს მეგობარს მარწყობიდან და ანუ ხარისხი კაიაო. როგორიც არის, არის ისეთიო. ხო და ისა. ყოფე გამოვარდა. ნახოთ აბა ჩემები როგორები ჩამოვა. სამკვირაში ჩამოუვიდა. და კარგი. თან მაგიტო ისიტო დაიგვიანო რომ აღდგომის უქმეები და ანუ დაემთხვა თორე უფრო მალე ჩავიდოდა. მოვიდოდა. ეხა ნაწილია ეხა ამისრია ხო ღირსი.
ჩაიდე რა ხეს. მოკიდე. მოვედი. რომელი საათია? პირველ საკლია 25. ის საათი ნახევარი. მაგ უნდა მოვაწრო საჭმელი, სასმელი. აი მეს ნინოს ჩანთაზეზის გარეცხილზე ტალახიან ფეხებით შემოეცხოვრება. იცით რომ გარეცხილი იყო ერთ დროს? ჰა? პატალა გუგუ. წამოდი დენ, წამო ფეთი უნდა აგინთო. მომატო ჩაცულ დამჩენ. წამო. წამო ჩემოსი ხარ. ამა ჩემომსუკანი ნახეთ ამიცი იპინახი ამიცი ფეფები. ოი მე როგულას ცივა ხოლმე და მეცა გასაღები ავიღო. სოკო მელოდება. ჩქარა ჩქარა. ჩქარა გოგო შედი მიდი. ჩქარა ეხლა დაგიდო ჩემი ხალათი და თბილად დაჯექი. ვაიმე. ესე იგი. ფეხები სადამა, კი არ დაფლოსტები. ფლასტებს ჩავიწერე გამო. აი მე რა დღეში ახლა ერთ ჩემო ქავრობ. ერთ ჩემო რა ქავრობ რა დღეში შავები. მე ღმერთო როგორ სივა. სად არის ჩემი ხალათი? წამო. ესე იგი. უცბად მოვდივარ თაზარზე და ჩავდივარ დაბლა. ვიწყებთ რამე წვნიანი უნდა გავუკეთო მართლა აღარ შეიძლება წვნიანის გარეშე ყოფნა. აი ეს არის ძალიან პრაქტიკული ჩანთა რომლის სეზონიც მოვიდა. ეხა გაჩვენებთ ნაჭერს რაც ვიყიდე. ეს რა იქნა? აი თუ ხალო მოაგლიჯე მიდი. ჩემოლამაძო. ოდი გატოცო და მეწავედი. ეს ბავშია სუფთა, უსუფთავესი. ტილებ ტილებ წილებ გაცლილი, დაბანილი, გაცუფთავებული. აი მე რა თბილია. აი მე კიცი და ლამაზი ვნახე. ჩემო პატარა. ჯახტი. ჯახტი ჩემო პატარა. ამას რას ვდგავ ხოლმე იცი? აი ჩემო ლამაზ. აი ჩემო ლამაზ. მოედი. სკამზეზი წევს ხო, მე კიდიანუ იმას შვები. ეს ამისია. ოი მე, ჩემი ბუერა. უფ. გავთვეთ და დავიწყოთ. აი მე, ჩემ თხოს ეკჩივდა, გოგო. განახეთ ვთ ნაჭერს. რაც ვიყიდე და მე გავიქცევი და აი ეს მომეწონა ძალიან. იმას გადავაგდეთ. გაფუჭებული. აი იმაში აქ მოგდუნილი. ეს თუ მომწონდა რომ ბარბარესთვის ნახეთ. მეზოფოლობა. წვიმაში რა რომ იდის ხოლმე. ცეკვაზე. მე გვიძა პატარა რა? ნუ ჩემთვის არის. თავი ცხავ. დიდი გამძლეობისა რა გითხრათ. ცოტა ხანი ხო იმას სწავს. ას მოხს. ალბათ ვიცედა მეტი ბარბისა. დაბადებისთვისაც ხარია მეკი. ეს აუ მაშტყაში ამდენი ვიცინე ღმერთო ჩემო. ერთი ძალიან მაგარი ახლობელი ძმა და მეგობარი შემხვდა, ცოტა მეგობარი ნინო და კუტებოდა სიცილს მატორიანი თოხი მომაკო. აი ეს. ხო და მაღაზე ვიცინეთ. რაღაც რაღაცეებზე რომ გაიკალის ქვეშ გაიჭედა და ხოლმე რას რას ისე მატორიანი თოხია მოუფარი ეს არ დარჩა. ესე იგი, აი ეს ვიყიდე ხუთ ლარში. ნახეთ რა კარგი არის, აი. დღესაო არ არისო ბევრი ხალხიო და
ამის გამო, მაგის გამო, იაფად უყიდითო ნაჭერს ეს. გადი აქედან. ესეთი სიმი მიყვარს ძალიან. ეს ერთი. არ ვაპირებდი ამის ყიდვას, მაგრამ 5 ლარი რაღა არის, არც არაფერი. ესეც 5 ლარში მომცა. არ ვიცი ეს ფერები რატო მომწონს. აი არ ვარდისფერი არ არის. არც რაღაცა მყირალას რაღაცა. რაღაცანაირი საყვარელი ფერი. აი ისეთ ფერია ის ზედა რომ მეცვა ეხლა. და ამით მინდა რომ რამე შევკერო. არ ვიცი რა, მაგრამ რამე. რა ჩავდები შევაკ. აი არაფერი საქმე რო არ მექნება, აი სარუჭყაც უთოც ყველაფერი რომ მომოშო. მაშინ გავაკეთებ მაგ ამბავს. ან ყველაზე მთავარი. აი თვალში მომხვდა, თორე დედას გიფცი თარ ვაპირებდი. თქვენ ეს რა არის? დანაჭერია. თვალში მომხვდა და ესე ყოველთვის ამბობ რომ ეს ნაჭერნო ვიყიდოთ, ხო და ვიყიდე. დუ-დუ-დუ. იცით როგორ მიყვარს ეს, არ ვიცი რატო. კაბა უნდა შევკერო. აი ესეთი ყოველდღიური ჩასაცმელი. რესტორანში არ წავალ ამით, ვიცი ხო? მაგრამ აი ეგრე, ან რაღაცა უნდა შევკერო ყოველ შემთხვევაში, მე ძალიან მიყვარს ეს. მოჩა და გათავდა. ამებს ახლა შევინახავ. იმენი კიდე რაღაცაღაც ედეხა, იმანებ ხოლგან ახ. სტრატეგიები ისიც არ მინდა. ესეც ესე. ყოამაში მიდევი. ეს უყიდე. ფარი შევიტან ბარემ და მოვიღებ და მარჩა ხალხო. ყავედი ახლა გავიქეცი, გავამართლა უნდა საჭმელი გავაკეთო პირველ რიგში, დავდგავ თუ არა. სანამ ატოვდება მე რიამოვალ და მივხედავ აქ. დიდი ესეც ვისამაგრი მინდა. ეს პატარა და რა კაცო. დილას იუსტიციაშიც ვიყავი. ანუ აქედა რომ წავედი მაშტკას ჩამოვა, რომ ის რაღაცა ჩვენებს მიწის რაღაცა გაფორმებები და რაღაცები დაიწყო რა და რაღაცა ნაკვეთის გაფორმება დაიწყეს და ჩემი ხელმოწერა საჭირო. ხო და ისა. მივედი, მაგრამ იმდენი ხალხი იყო, რომ წამოვედი უკან. ანუ წავედი რა ბაზრობაზე, იმიტომ რომ მე დამაგვიანდებოდა და ხვალე დილით რო სკოლაში წავლენ, მეც მაშინ გავალ რო პირველი მივიდე და პირველი ვიყო. თან ერთი მუშაობდა, ორივენი არიყვნენ და ხვალ მივალ რა მოკლედ. ეხლა ვფიქრობდი ჩავიდე მეთქი, მაგრამ შანსი არ იყო, ძალიან ბევრი ხალხი იქნებოდა და ყოლა მოვწდებოდი. ამიტომ ხვალ წავალ იქ. ჯო, ხალათი აქ ამაკ, ტანსაცმელი აქ ამაკ, ჩავიცმე და უყურებ და გავიქცე, გავიქეცი. დროებით.